ცდილობს თუ არა ქართული ოცნება პასუხისმგებლობის გადატანას, თუ ქვეყანა ევროკავშირის კანდიდატი წევრის სტატუსს ვერ მიიღებს. ქართული ოცნების წარმომადგენლები მუდმივად ეუბნებიან დასავლელ პარტნიორებს, რომ ელოდებიან სამართლიან გადაწყვეტილებას და უსამართლობა იყოს საქართველოს მიმართ, რომ სტატუსი უკრაინამ და მოლდოვამ მიიღეს და არა მან. ოპონენტების მხრიდან კი მართველი პარტიის მიმართ ისმის კრიტიკა, რომ ქართული ოცნება ილუზიას ქმნის, თითქოს 12 რეკომენდაციას ასრულებს, სინამდვილეში კი მას ეს პერსპექტივა არ სურს. ამასობაში ოცნება მოარიდქვა დეოლიგარქიზაციის კანონ პროექტის ძველი ვერსიის მიღებაზე, რომელსაც მწვავე კრიტიკა მოჰყვა ვენეციის კომისიისგან. პარტიის ლიდერები ამბობენ, რომ ამ კანონს პლენარულ სხდომაზე მხარს არ დაუჭერენ. დეოლიგარქიზაცია ერთ-ერთი მთავარი რეკომენდაცია, რომელზეც ევროპარლამენტარებმაც ხშირად მიანიშნეს ქართულ ოცნებას, რომ ბიძინა ივანიშვილის გავლენებს გულისხმობს. გიორგი კიკაბიძე ესაუბრა პოლიტიკოსებს და მოგვიყვება მათ აღქმებზე, რამდენად რეალურად ასრულებს ქართული ოცნება ევროპულ რეკომენდაციებს. Თუ კი საქართველოსთან დაკავშირებით პოზიტიურ გადაწყვეტილებას მიიღებენ, ეს მხოლოდ და მხოლოდ ქართველი ხალხის დამსახურება იქნება. ამ შეფასებას ხელისუფლების ოპონენტები აკეთებენ. ოპოზიციონერი პოლიტიკოსების მტკიცებით ამ დრომდე ივანიშვილის გუნდს არცერთი რეკომენდაცია სრულყოფილად არ შეუსრულებია. ოპოზიციონერი დეპუტატები აქცენტს დეოლიგარქიზაციაზე აკეთებენ. მათი თქმით, ეს პუნქტი პირდაპირ და უშუალოდ ეხება ქვეყნის არაფორმალურ მართველს ბიძინა ივანიშვილს. დღეს საკანონმდებლო ორგანოში პოლიტიკური განცხადებების დღე და როგორც ოპოზიციონერი დეპუტატები ჩვენთან ინტერვიუებში აცხადებენ, ისინი ამ მნიშვნელოვან თემასთან დაკავშირებით გააკეთებენ შეფასებებს საკანონმდებლო ორგანოში და კიდევ ერთხელ ისაუბრებენ ხელისუფლების ქმედებებზე. მათი თქმით, ივანიშვილის გუნდი საბოტაჟის რეჟიმზეა გადასული და ამას მეტყველებს ჩვენი საერთაშორისო პარტნიორების განცხადებებიც და მოწოდებებიც. ბორელი იყო ჩამოსული და წერტილი დაუსვა მთელმათ სპეკულაციას, რომ ვითომ რაღაც აქვს გაკეთებული 12 პუნქტთან დაკავშირებით. ეხა რა ხდება? ევროკავშირს და ვერავის ვერ შეატყუებენ სრულ რეფორმებს, ხო? ნამდვილი რეფორმებია საჭირო. ისევ ქართველი ხალხისთვის ახალი ბლეფი მოიგონეს, რომ ვითომ 4 პუნქტის შესრულება დაიწყეს. იმპიჩმენტის პროცედურას არაჩერებენ, რაზეც პირდაპირ მოწოდება დეოლიგარქიზაცია, უკრაინის მოდელი არ გამოადგათ, ვერ შეატყუეს ვერავის, ახლა ამბობენ მოლდოვურ მოდელზე გადავდივართო. საარჩევნო კოდექსში ხედავთ რა ხდება, სასამართლოში კლანის წევრები ისევ დიდ უპირატესობაში არიან და თუ დეკლანიზაცია არ მოხდა, არაფერი არ მოხდება. დეოლიგარქიზაცია კი რა არის? დებიძინიზაცია, დეფარცხალიზაცია, დეკალაძიზაცია და დეღარიბანოშვილიზაცია. ოთხი ოლიგარქი ყოფს ჩვენ საქართველოში რეალურად. ამას არაფერს არ ეხება. ჩვენ ხალხი არ უნდა მოვატყუოთ, უნდა ვუთხრათ სალსახად, რომ ეს ხელისუფლება არ აპირებს არანაირი მოთხოვნების შესრულებას. თუ შეუსრულებელი პირობების მიუხედავად ევროკავშირი მიიღებს პოლიტიკურ გადაწყვეტილებას, რომ ქართულ ხალხს, ასე ვთქვათ, მისცეს მაინც ეს შანსი და კანდიდატის სტატუსზე მიიღოს პოლიტიკური გადაწყვეტილება და ქართულ ოცნებას არ მისცეს ამ პროცესის საბოტაჟის შესაძლებლობა, ეს იქნება ევროკავშირის კეთილი ნება პოლიტიკური. როდესაც ბიძინა ივანიშვილს სრულად აქვს მიტაცებული ამ ქვეყანაში სახელმწიფო ინსტიტუციები, ქართული ოცნების მიერ დეოლიგარქიზაციის გეგმის წარმოდგენა, ეს დაცინვა უბრალოდ ხალხის მასხრათაგდება. დიდი ეჭვია, რომ ეს ასეც იქნება, ისეთ სისტემურ ჭალებში მიდგომებს გამოიგონებს მართველი გუნდი, რომ ეს ივანიშვილს არ შეეხოს. დეოლიგარქიზაცია, ანუ ჭარბად კონცენტრირებული ძალაუფლების დემონტაჟი, ისეთ როგორ უნდა მივახციოთ? უნდა მივახციოთ ისე, რომ მურუსიძის გავლენები არ იყოს გაძლიერებული სასამართლო სისტემაში, ანუ მოხდეს იუსტიციის უმაღლეს საბჭოს რეფორმა. უნდა მივახციოთ იმგვარად, რომ სამართალდამცავი უწყებები არ იყოს პარტიაზე დაქვემდებარებული და იყოს დამოუკიდებელი. უნდა მივახციოთ ისე, რომ ზედამხედველობის ფუნქციები, მათ შორის პარლამენტის საზედამხედველო ფუნქციები რეალურად ფუნქციონირებდეს. ამიტომ, როდესაც სისტემურ მიდგომაზე საუბრობს ოცნება, ძალიან უხერხული და გემილის მომკვლელია ჩემთვის პირადად. თუ კი აქამდე ოლიგარქის პარტია რეკომენდაციების სრულყოფილად შესრულებაზე აკეთებდა აქცენტს, დღეს ხელისუფლების წარმომადგენლებს არ სურთ საუბარი იმის შესახებ, თუ რამდენი პუნქტი შესრულდა 12-დან. ამასთან დაკავშირებით დღეს მედიასთან კომენტარი ირაკლი ქადაგიშვილმა გააკეთა. ქართული ოცნების დეპუტატის თქმით, პარტიორებთან კომუნიკაციის შედეგად გამოიკვეთა 4 საკითხი, 4 რეკომენდაცია, რომელიც ბოლომდეა მისაყვანი. მოვისმინოთ მისი კომენტარი ამ თემაზე. ეს რაღაც ასე თქვათ, დათვლის სხვადასხვა სისტემებს რო თავი დავანებოთ, გუშინ ძალიან კაფიოდ ითქვა,
რომ 4 მიმართულებით გაკეთდა ევროკომისარ ბორელთან შეხვედრის შედეგად და ეს 4 მიმართულება 4-ვე ითქვა. ამიტომ ამ 4 მიმართულებით ჩვენ ვთქვით, რომ გვექნება, ანუ არ არის აქ ამ 4-ვე მიმართულებაში არაფერი ისეთი საკითხი, რომლის შესრულება რაიმე პრობლემას დამოკიდებულს დაკავშირებული, ამიტომ 4-ვე ამ მიმართულებით, რა თქმა უნდა, ბოლომდე იქნება მიტანილი თვითონ ევროკავშირის, ასე ვთქვათ, დაზუსტებები. ხდება გზადაგზა. აქედან გამომდინარე, ბოლო, აი სუბოლო, როიტყვიან დაზუსტება თუ რა არის ამ რეკომენდაციებიდან ყველაზე მნიშვნელოვანი, რომელიც უნდა დასრულდეს, გამოიკვეთა ის 4. რამდენად ასრულებს საქართველო და საქართველოს ხელისუფლება 12 რეკომენდაციას და იმ დავალებას, რომელიც ჩვენ ევროკომისიამ განგვისაზღვრა, ეს სულ მალე გახდება ცნობილი, როდესაც გამოქვეყნდება ოფიციალური ანგარიში, ეს ყველაფერი ოქტომბერში მოხდება.